უკან არის გორის ციხე, არ ვიცი ხა რამდენად ჩანს თქვენთან, არ არდიდება სელფი კამერით. აი ის და ამდენიმე წლის უკან ალიკანტეში რომ ვიყავი, ერთ-ერთი გორის ციხე დგას უბრალოდ წყალთან. მეთქი, ო ვაუ, გორის ციხე ალიკანტეში გადმოუტანია თქო. დღეს მინდა ვილაპარაკოთ სიმშვიდეზე. Facebook-ზე ვნახე პოსტი, როდესაც ერთი ადამიანი მეორეს რაღაცას, არ ვიცი, აგრესიას ანთხევს მასზე, უყვირის, ან რაღაცას მოითხოვს, ან რაღაცა და ეს მეორე შვიდად რომ არის. და დრო სიმშვიდი არის ის მთავარი იარაღი, რაც ყოველგვარი ყველაფრისგან დაგიცავს ფაქტობრივად, ხო? მაგრამ ადამიანები ხშირად სიმშვიდეს არასწორად ვიგებთ ხოლმე. სიმშვიდე მოთმენაში ეშლებათ. და მესმის რომ ძნელია სიმშვიდის შენარჩუნება. აი ხა დაფიქრდი და რა სიტუაციაში ვერ ინარჩუნებს სიმშვიდეს. დღევანდელი სიტუაცია თუნდაც ხო პოლიტიკურ თემებს გულისხმობ. თუნდაც რაღაცა ოჯახური, თუნდაც რაღაც არ ვიცი, ტყუილი. აი დაფიქრდეთ, ყოველი ჩვენთაგანი, ეს აი ძალიან კარგი ნიშანი არის, მიმანიშნებელი, რომ მე ამა და ამ სიტუაციაში სიმშვიდეს ვერ ვინარჩუნებ. ესე იგი ამ თემასთან დაკავშირებით ჩემში არის ტრიგერი. მე მაქვს რაღაცა კაუჭი, რომელსაც ნებისმიერმა შეიძლება ძალიან იოლად წამოსდოს და გამათრიოს და ჩამითრიოს იმ პოლემიკაში, თუ ბრძოლაში, თუ რაღაცაში, ხო? თუ კი ეს ეგრეთ წოდებული კაუჭი, რა თქმა უნდა, ნუ პირობითად მეტაფორულად ვამბობ, ხომ? ანუ ჩემს ფსიქიკაში, ჩემს ენერგეტიკაში არის რაღაცა, რასაც ეს ძალიან იოლად ერთი თითის გამოკვრით, თითის გამოკვრაც არ უნდა, ერთი სიტყვით შეიძლება რომ ამაფეთქო. და ადამიანი, როდესაც არ არის სიმშვიდეში, არის აი ამ გაღიზიანებულ, გაბრაზებულ, აღშფოთებულ, აღტყინებულ მდგომარეობაში, მას უკვე აღარ შეუძლია რაციონალურად მოქმედება. აღარ შეგვიძლია მეც მემართება, განმეერ მემართება. ძალიან ბევრი აი ამ კაუჭისა და ტრიგერისაგან განთავისუფლებული ვარ და უკვირთ ხოლმე ჩემს ოჯახის წევრებსაც და გარშემო მყოფებსაც, რომ რანაირად ინარჩუნებ ამ სიტუაციაში სიმშვიდეს. არის რაღაცები, რაც ჯერ არ მაქვს დამუშავებული. მაგრამ ერთი სიტყვით რა, ანუ უყურეთ, იქ სადაც ვერ ინარჩუნებ სიმშვიდეს, გინდება ყვირილი, ტირილი, გაქცევა, დამალვა, ბრძოლა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს იმას ნიშნავს, რომ შენში არის ამასთან დაკავშირებული რაღაცა ძალიან დიდი ტკივილი და ტრავმა, გაუცნობიერებელი, ჩამარხული. და მანამდე სანამ ამას არ დაამუშავებ, მანამდე შენ არ მოგეცემა თავისუფლება. თავისუფლება იმოქმედო შენი ჭეშმარიტი არჩევანის მიხედვით და არა აი ამ ჩადებული ტრავმატული გამოცდილების და ტრიგერის მიხედვით. როდესაც გაქვს ჭეშმარიტი სიმშვიდე, არ გეხება ის რაღაცები, არ განაითმენ, განა არ იმჩნევ, განა შინაგანად დუხარ და ან განა ვეფერ, არ ყვევ რომ ეს კარგი, ეს ცუდია, ეს სწორი არის, არასწორია ჩემთვის, ხო? ანუ მე ეს არ მაწყობს, განა ვერ არ ყვევ, არ ყვევ და შეთანადო პასუხსაც მისცემ და გაეცლები კიდეც. მაგრამ მაშინ როდესაც არ გაქვს სიმშვიდე, ამას უკვე სათანადოდ ვეღარ აკეთებ. შენ სასიკეთოდ ვეღარ აკეთებ. შეიძლება შენ საზიანოდ იმოქმედო, როდესაც შენში არის ტრიგერი. ამ ტრიგერებისაგან განთავისუფლება თუ კი გინდათ, დიახ, მადლობა ღმერთს. მადლობა თანამედროვე ფსიქოლოგიას და იმ ბუმბერაზებს, ვინც ეს ინსტრუმენტები უკვე გამოიგონა და არსებობს. არ დავიწყებ ხა არაფრის რეკლამას, მაგრამ დიახ, ამ ინსტრუმენტებს ფლობთ და თუ კი გნებავთ ამისგან განთავისუფლება, ძალიან ბევრს არც ნებავს, არც სურს.
და ეს მისი არჩევანია და ცეკამ არჩევანსაც პატივი. კიდი ახ მას უნდა რომ აი ეს რაღაც რო ხდება დუჟმომდგარი არა ადამიანური ღრიალით რაღაცას აკეთებდეს. თუნდაც ძალიან სწორს. მაგრამ არა ადამიანურად და არა ადამიანურად გულისხმობ ანუ ზე რეაგირება ზე აი აჭკუა რო გადაგეკეტება და ცხოველი რო ირთვება შენში. ყველას გვემართება ეს, არ გეგონოთ ვინმეს მას უშვები, ვაკრიტიკებ, მაგრამ აი ეს გაცხოველება რო გემართება და მე რო ხდები ღმერთო ეს რა ვქენი, ამის გამო ხო შეიძლება არ ვიცი ვინმე მომეკლა, ან მეთან მომკვდარიყავი, ან ციხეში მომხვდარიყავი, ან რაღაცა ისეთი გავაკეთე რომ მე მთელი ცხოვრება ვინანო, მაგრამ ჩემს თავს ვერ ვმართავდი. აი ამას როცა შენს თავს არ ეკუთვნი, გაცხოველდი და შენს თავს ვერ ვმართავ, აი მას ვერ ვეძახი მე არა ადამიანურ მდგომარეობას, ხო? ისევ ვიმეორებ, ყველას გვემართება, მეც დამმართია და ეს გონია ბუნებრივი, მაგრამ ეს არ არის ბუნებრივი. ეს არის თაობების მიერ დაგროვილი ტრავმატული გამოცდილების შედეგად ჩვენში არსებული აი ამ ტრიგერების გროვა, რომლისგანაც დიახ შეგვიძლია გავთავისუფლდეთ. თუ გაინტერესებთ ეს თემა, თუ კი თქვენში გამოძახილი პოვა. თან ეს ყველაფერს ეხება. არ გეგონოთ რომ მარტო აი მე მაგალითად პიროვნ ადამიანს ხო აი იმან ესე გააკეთა, ან ეს მიდღა და ამაზე გამწარდი და გამოვედი მდგომარეობიდან. შეიძლება შენ საერთოდ არ გეხებოდეს, აი ვიღაცას უკეთებს ამას და ამის გამო ხო გამწარდი, გამოყვეთ მდგომარეობიდან, მზადხარ ჩაერთო, მზადხარ გადაჯეკო ყველა. და ასევე აი ეს პოლიტიკურ თემებთან, რელიგიურ თემებთან, რასებისა და ნაციონალობის თემებთან დაკავშირებული ყველაზე ძლიერი და უდიდესი ტრიგერები ესენია. რეალურად ერთი პიროვნების ტრიგერი ამასთან, ანუ პიროვნულ თემაზე ტრიგერი ამასთან შედარებით არაფერია, ხო? იმიტომ რომ აი ყველა დატრიგერებული არის ამ თემებზე. ვერავინ ფაქტობრივად ვერ ინარჩუნებს მას სიმშვიდეს ამ თემებთან დაკავშირებით. კი, ამ თემებს დავანებოთ თავი თქვენი პიროვნული ტრიგერები, როცა გინდა რომ გონიერად იმოქმედო, ჭკუით იმოქმედო და არა მდგომარეობიდან გამოსულმა. თუ კი გნებავთ, მოგმართეთ ამას. დამუშავება შესაძლებელია, თქვენ თუ რო ისწავლოთ ეს და შემდეგ სხვებს დაეხმაროთ, ესეც შესაძლებელია. მოგწერეთ თუ დაინტერესდით, თუ არა უბრალოდ დაფიქრდით. თუ არ გინდათ დაფიქრება, ესეც ოკეია, ესე იგი თქვენს ცხოვრებაში ჯერ არ მოვიდა ამისი დრო და ესეც სრულიად ნორმალურია. გაგიმარჯოთ და სიმშვიდეს გისურვებთ ყველას. გულში, სახლში, ქალაქში, ქვეყანაში და ჩვენს დედამიწაზე.